გამარჯობა. იმისათვის რომ დაგარწმუნოთ. შალვა რამიშვილი როგორ მეძავებს ეძახდა ჟურნალისტებს? წარმოგიდგენთ რამოდენიმე ფაქტს. პირველ რიგში არანაირი ჟურნალისტიკა. ნულოვანი სტანდარტები. შალვა რამიშვილი არის ორგანიზირებული დანაშაულებრივი ჯგუფის ხელმძღვანელი. მთელი უბედურება იყო ის, რომ შალვა რამიშვილის ეგრეთ წოდებულ ობში იგეგმება პროვოკაციები, მათ შორის ხელისუფლების ოპოზიციაში მყოფი ცალკეული პერსონების თუ ინდივიდების მიმართ თავდასხმითი დესტრუქციული ხასიათის და პროპაგანდისტული გაშავების მიმართულებით. ამ საქმეში კი მას წინასწარ შერჩეული ორგანიზირებული დანაშაულებრივი ჯგუფი ეხმარებოდა, როგორც გითხარით, ყველაფრის მკადრებლები და ყველაფერზე ხელის მომწერები. აი ეს მე ვარ, ხელისუფლების მიერ განხორციელებული აგრესიის შემდეგ, რომელიც 2019 წლის 9 აპრილს განახორციელეს დღისით მზისით ილიას ბაღში პლეხანოვზე. მე მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო აი ამ მანდილოსანს, რომელიც შალვა რამიშვილთან მუსაიფობს. ეს არის ჩვეულებრივი მეძავი, მას ჟურნალისტიკასთან არასოდეს საქმე და შეხება არ ქონია. ის იყო ქართული ოცნების გამправებელი, მუშაობდა მათ ოფისში მინეტშიცან. აი ეს ქალბატონი ჩემთან ერთად პრეზიდენტთან შეხვედრის დროს ჩემს გვერდით როზის, აი იმ შალვა რამიშვილის გვერდზე მჯდომი მინეტშიცას დედა არის. ალბათ მიხვდით რაშია საქმე. დიდი ხანი მითვალთვალებდნენ. ესენი სახელმწიფო უშიშროების სამსახურზე და პროპაგანდაზე ოჯახებით მუშაობენ. ეგრეთ წოდებულ დანოსში, რომელიც ოპერმუშაკმა დიმიტრი ხუროშულმა მოამზადა, წერია, ნუ გომელაურის მიერ იყო ორგანიზებული. დავით ნემსაძეს? დედა აგენტია, შვილი აგენტია, ამ შემთხვევაში დედა პროკურატურასთან გარიგებული ადვოკატია. ეხლა მოგიყვებით რა კავშირი აქვს ამათ ჩემს საქმესთან. ჩემზე თავდასხმა სწორედ შალვა რამიშვილის ოფისში დაიგეგმა. თავდასხმის დროს აი ეს ძუკნა, რომელიც რამიშვილის გვერდზე ზის, ეს მინეტშიცა სპორტ დარბაში ცდილობდა ჩემთან ფლირტში შემოსულიყო. პირდაპირ გეტყვით, გაეთამაშებია სიუჟეტი სექსუალური სიახლოვისა და შემდეგ ამაზე მოეწყო პროვოკაცია. რა თქმა უნდა, ეს მე ვიცოდი ვინც იყო და თავი ავარიდე. დაახლოებით მისი დაწყებული პროვოკაციის შემდეგ ნახევარ საათში ჩემზე განხორციელდა ფიზიკური თავდასხმა. ხოლო სამ წუთში ადგილზე სწორედ აი ამ მეძავის დედა, ანუ ის ქალი, რომელიც პრეზიდენტთან შეხვედრის დროს ჩემს გვერდზე იჯდა, თავდასხმის დროს აი ამ დამნაშავეებს ადგა თავზე და ჩემს მიერ გამოძახებულ საპატრულო პოლიციის ეკიპაჟთან ახდენდა მათ ადვოკატირებას. მეგობრებო, ჩემი ტელევიზია გახდა ერთი წლის მანძილზე. რაღაც გავაკეთეთ, ბევრი არაფერი, ძალიან ცოტა. ჩვენ შეხება არ გვაქვს უბრალო ადამიანებთან. ესენი არიან კრიმინალური ორგანიზირებული ჯგუფი, რომელიც იყენებენ სახელმწიფო ჰონოგრამას, სახელმწიფო სახელს, სახელმწიფო იმიჯს, სახელმწიფო ბიუჯეტს ძალადობისთვის და დემოკრატიის შეზღუდვისთვის. ჩემზე თავდასხმა განხორციელდა მხოლოდ იმიტომ, რომ ამათ კრიმინალურ ქმედებებს, კორუფციას, ამათ ცოლებს, ამათი ცოლების დასაქმების ადგილებს საჯაროდ ვამხედი, როგორც ნავთობ კომპანიაში, ისე სხვადასხვა სტრუქტურებში. აი ეს იყო პრობლემა. აი ამიტომ უნდა მომხდარიყო ჩემზე ფიზიკური ძალადობა და ამ შემთხვევაში გამოიყენეს რობერტ სტურუასთან მყოფი აგენტი, ვინმე ბარბაკაძე და მისი ვიღაცა ზუკნა ცოლი, რომელიც წელებია უკვე სახელმწიფო ბიუჯეტში ჭამენ, როგორც ჩვენი ქოცური ხელისუფლების პროპაგანდისტები. ზოგი იმედის ეთერში ზის იქ, ვიღაცა კუზანოვებით, ანრი ჯოხაძეებით, ამითი იმითი, ზოგი სტურუებთან ზის და მთავარ ჯამში ესენი ემსახურებიან აი ამ ბილც ხელისუფლებას. ეგენი ადებენ რეალობაში ხუნდებს ჩვენი საზოგადოების ცნობიერებას. წამსვლელები ყველაზე და ყველაფერზე.
მილიონებით თანხები აქვს აღებული ვიღაცა ნინი ბადურაშვილს, ვიღაცა ანრი ჯოხაძეს, ვიღაცა აი ამ ნაზირალას, აი ამ ზუკნა დედაკაც და მთელ ამ ჯგუფს და საზოგადოება ამ დროს შიმშილობს და ეს მილიონები მიდის იმაში, რომ ამათი კრიმინალური ქმედებები გაправდეს. მიაქციეთ ამას ყურადღება. შალვა რამიშვილს ჭირდება ჩაულებრივი მინეტშიცები. ის წესიერ ადამიანებს გვერდზე არ იგუებს. მას ჭირდება თანამზრახველები და არა თანამშრომლები. რამიშვილი სექსუალური მანიაკი არ არის. არა, ის არის ქოცი ფეოდალი, რომელიც დგას დღეს კანონზე მაღლა. რაც ეპატიება მას, ის არ ეპატიება სხვას. რამიშვილი ისეთი მესაიდუმლოა ამ მანკიერი რეჟიმის, მას არათუ პარლამენტის ტრიბუნიდან გააправებენ, არამედ საფლავში წაყვებიან, პოლიტიკურ საფლავში წაყვებიან და მის საცვალსაც კი გარეცხავენ. ოღონდ აი ესეთი სახე კრიმინალისა იქნა შენარჩუნებელი როგორც გამправებელი. ისინი არ დაუშვებენ, რომ აი ეს ნაძირალა, სასამართლო წაგებული ნაძირალა, ის სასამართლო, რომელსაც ქართული ოცნება აკონტროლებს დღეს საქართველოში, იქაც კი წაგებული აქვს აი ესეთ დრაკონულ პირობებში სასამართლო, რომ ყველა კაბის ქვეშ ხელის შეყოფის სურვილი გაუჩნდა და მას აქვს ავტორიზაცია ამაზე მიცემული, ექსკლუზიური უფლება აქვს, რასაც უნდა იმას აკეთებს და ვერც სასამართლო ვერ ჭამს ფეხს, ვერც პოლიცია ვერ ჭამს ფეხს და ვერავინ ვერაფერს ვერ უშვება. სულ ამის თქმა მინდა მე გადაწყვიტეთ, ეს მისაღებია თქვენთვის თუ არ არის მისაღები. აი ესეთი ტიპები გმართავენ თქვენ, ნებისმიერ შემთხვევაში თქვენი აზრი თუ ინეს არ მოეწონება, თქვენზე პროვოკაცია შეიძლება აი ამის ეგრეთ წოდებულ ოფისში, სინამდვილეში ბუნაგში დაიგეგმოს რა. იცოდეთ, ეს არის სახეები, ეს არის ბიძინა ივანიშვილის ჩვეულებრივი მასხარა, სერიოზული ბოროტი მასხარა. მართლა ბევრი არგუმენტის მოყვანა შემიძლია იმის შესახებ, რომ შალვა რამიშვილი ნამდვილად ბინძური კაცია, მაგრამ იმაზე მეტ არგუმენტს და ფაქტს ვერ მოვიყვან. მაგალითად მისი პორტრეტის დასანახად თქვენთვის, რაც ამ პატარა მონაკვეთში მან გააკეთა. მოუსმინეთ? ჯიუტო პატარა გოგო ხარ და წინ წავ რა, აი ბრძვი რაღაცა შენ გზას მიყავ ხარ, ამტკიცებ რა, შენ გინდა რაღაცა მინდი შენ შეხედებს რა, დადები რა, მაგრამ ფასო საერთოდ არ შეგეძლო. რადონის გარყვნილი ადამიანი უნდა იყო, რომ სამუშაოდ მიღებულ ადამიანს, ქალს, ვინც არ უნდა იყოს დღეს ის და ისი გამკეთებელიც არ უნდა იყოს, ახლოს მიუჯდე, ხელი მოუსვა, სექსუალურად შეავიწრო, თუ არ ვიცი რაც გინდათ ის დაარქვით, მაგრამ სიტყვებს დაუკვირდით. მე მინდა რომ მოგეფელო როგორც მამაშვილურადო თან აი ესეთი სიმახინჯე უთხრა. ადამიანი რომელიც ასეთი ურთიერთობებიდან ტკბობას მიიღებს და შემდეგ მამაშვილის მოფერებას სექსუალურ ურთიერთობას დაუკავშირებს, იმისგან მე აღარაფერი აღარ უნდა გაგიკვირდეთ.